Solo va a ser el ერთი ქალბატონი იწვა ლობინში, იყო ავა, მზია ბასილია, აწუხებდა თირკმელი და სიცხე ჰქონდა მაღალი. მივედი, მივაკითხე სახლში, ხელი მოვაწერინე. რო წავედი, მირეკავს 15 წუთში, მითხრა ხელი რომ მოვაწერო, თირკმლის ტკივილი საწავი და აღარ ვიციო და სიცხეც აღარ ამაქვსო. დიდი მადლობა ღმერთ ამ სასწაულებისთვის, რაც მე შემეთქვა და ასეთი უამრავი. მადლობა ბერნიკოს, რომ დამეხმარა, გამაძლიერა.